არ ვიცი ეს თქვენს გიფიქრიათ თუ არა, მაგრამ მე პატარაობაში მეგონა რომ ატმოსფეროში რაც უფრო მეტი ჟანგბადი იქნებოდა, მით უფრო ძლიერები, ენერგიულები და დიდები გავიზრდებოდით. მაგრამ ბევრი ძიების შემდეგ აღმოაჩინე რომ ჟანგბადი ტოქსიკური ყოფილა. და როგორ? მაშინ გამიჩნდა ესეთი შეკითხვა: რატომ იმართავენ ადამიანები ისე თერაპიას, სადაც ისინი 100%-ით გაჯერებულ ჟანგბადს უნდქავენ? მოკლედ თუ ეს თემა გაინტერესებს, შეგიძლია ბოლომდე უყურო, ან ასკროლ. ჟანგბადის ტოქსიკურობა, რაშიც მოიაზრებენ კონვულსიებსა და ფილტვის დაზიანებას, ჩნდება მაშინ, როდესაც ადამიანი ხანგრძლივად, საათობით, დღეების განმავლობაში იღებს 100%-ით სუფთა ჟანგბადს. თერაპიაში კი გამოყენება ხდება მოკლე ინტერვალებით, რამდენიმე წუთიდან საათამდე და რაც მთავარია კონტროლით. ასევე არსებობს სიტუაციები, როცა ადამიანი ვერ იღებს საკმარისი რაოდენობით ჟანგბადს გარემოდან, რაც მოგეხსენება, რომ 21% შეადგენს. ასეთ დროს კი დროებით, მაგრამ მაინც საჭიროა მაგალი კონცენტრაცია. აგრეთვე ესეთი ქიმიური მოწამლების დროს, როდესაც ადამიანი მაგალითად მოწამლულია ნახშირბადის მონოქსიდით, ანუ ნახშირორჟანგით, 100%-ით სუფთა ჟანგბადი სწრაფად გამოაძევებს ტოქსინებს ჰემოგლობინიდან. და საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, ჰიპერბარიული ჟანგბადის კამერა გამოიყენება მძიმე ინფექციების, ნეკროზის, დამწვრობებისა და წყალქვეშა მკვინთოვების ავადმყოფობის დროს, ასევე ავიაციაშიც. ექიმები ამ დროს აკონტროლებენ დოზას, ანუ ჟანგბადის პროცენტულობას, ხანგრძლივობას და პაციენტის ზოგად მდგომარეობას. ამიტომაც არის, რომ ჟანგბადის თერაპია სიცოცხლეს იცავს და არა პირიქით. ეს მოკლევადიანი მიზანმიმართული ჩარევაა, ხოლო ატმოსფეროში ჟანგბადის პროცენტულობა 30-40%-ს რომ გადასცდეს, ეს იქნება გლობალური და უკონტროლო პროცესი, რომელიც საბოლოოდ გამოეწოდა ხანძრებს, დაავადებებს და კიდევ ვინც ის რას. თუ კი მოგეწონა ეს ვიდეო დალაიქე და დაწერე კომენტარი, რათა გავიგო შენი აზრი.